Meria Tbilisi საცობები შესამცირებლად და სატრანსპორტო მოძრაობის მოსაწესრიგებლად ახალ პროექტებს იწყებს. Საუბარია ყველაზე პრობლემური და გადატვირთული კვანძების მოწესრიგებაზე და მანქანების მოძრაობის მიმართულების შეცვლაზე. Მათ შორის იგულისხმება ქეთევან-წამბულისა და მოსკოვის გამზირები, ასევე გაგარინის მოედანი, ვარკეთელი, მარშალ გელოვანის გამზირი. Მითითებულ მონაკვეთებზე საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უფრო მეტად მოსარგებად ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარებაც იგეგმება. Ასევე გეგმაშია ტექნოლოგიური სიახლე, ანუ Facebook აპლიკაციის შექმნა, რომლის საშუალებით მოქალაქეების საცობებზე ინფორმაციას რეალურ დროში მიიღებენ. Tbilisi, kerzo automobilebis raodenoba qvelcliurad 7-dan 10%-ამდე იზრდება. Am problemis mogvarebis alternativa sazogadoebrivi transportis moțesrigeba da satanado infrastrukturis shekna. Imistvis rom mokhalakem sazogadoebrivi transportit sheuperkheblad gadaadgileba shezlos, meria 12 problemuri sagzao kwanzis moțesrigebas gegmas. 12-ve adgili ukve shercheulia infrastrukturuli proektebis ganxortsieleba. Zurabjvanias moedanze, Kavtaradzis kuchaze, konkretulad Tavkhelidzis kuchis kvetidan Qazbegis გამზირამდე იგეგმება. Რეაბილიტაცია შეეხება პეკინის გამზირის მონაკვეთს, ვაჟა-ფშაველას გამზირიდან ჟვანიას მოედნამდე, ასევე ცოტნე დადიანის ქუჩას ერისთავის ქუჩის კვეთიდან ფიროსმანის მოედნამდე, ასევე ვასაძის ქუჩას. Პროექტის განხორციელება იგეგმება ქეთევან-დედოფლის გამზირზე, კონკრეტულად ლეხკაჩინსკის ქუჩის კვეთიდან ჯავახეთის ხიდებამდე. Სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება მოსკოვის გამზირზე, ჯავახეთის ქუჩის კვეთიდან ზურაბ-იარაჯულის ქუჩის კვეთამდე, ასევე ბელიაშვილის ქუჩაზე. Რეაბილიტაცია ჩატარდება გულიას მოედნიდან გაბრიელ სალოსის ქუჩის ჩათვლით. Ასევე სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება ჯავახეთის და კუპრაძის ქუჩებზე, ასევე ქერჩის ქუჩაზე, სარაჯიშვილის გამზირის კვეთიდან აკაკი ვასაძის ქუჩის კვეთამდე. Რეაბილიტაცია შეეხება ლუბლიანას ქუჩას და მარშალ გელოვანის გამზირს. Რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ისარგებლოს საზოგადოებრივი ტრანსპორტით და ავტობუსით, მიკროავტობუსით გადაადგილება ქალაქში უნდა იყოს სწრაფი, უნდა იყოს შეუფერხებელი. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის ზოლების გამოყოფა იქ, სადაც შესაძლებელია ამის გაკეთება, რა თქმა უნდა, ჩვენ გადავდგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს. Გვაქვს კონკრეტული ადგილები, სადაც პრობლემას წარმოადგენს გადაადგილება როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის, ასევე კერძო ავტომობილებისთვის. Არის კონკრეტული სივრცეები, რომელსაც ჭირდება შესაბამისი მოწესრიგება. Შედეგად მივიღებთ უფრო მცირე მოლოდინის დროს და უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, გადავსებულ ავტობუსებს და მგზავრები შეძლებენ უფრო სწრაფად და კომფორტულად გადაადგილებას. Ჩვენ დავიწყეთ სატრანსპორტო რეფორმა მაშინ, როდესაც საშუალო მოლოდინის დრო ჰქონდა 28 წუთი. Დღეის მდგომარეობით საშუალო მოლოდინის დრო გვაქვს 18 წუთი, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ საშუალო მოლოდინის დრო 7 წუთამდე დავიყვანოთ და ეს კვანძების მოწესრიგება ემსახურება ზუსტად ამ ნაწილს. Ერთ-ერთი პირველი ადგილი, სადაც საგზაო კვანძის მოწესრიგება დასრულდება, ზურაბ-ჟვანიას მოედანია. Იქ ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება უკვე დაწყებულია და მისი დასრულება 1 აპრილისთვის იგეგმება. Იცვლება მიწისქვეშა კომუნიკაცია, გაკეთდება ავტობუსებისთვის განკუთვნილი ზოლი. Ქოითთა უსაფრთხოდ და შეუფერხებლად გადასაადგილებლად დამონტაჟდება შუქნიშნები და დაიხაზება ზებრა გადასასვლელები. Პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია ტერიტორიის გამწვანებაც. Ხდება ტროტუარების გაგანიერება, ქვეითებისთვის კომფორტის შექმნა, რომ მოკლე გადასვლის მანძილი ჰქონდეთ, ასევე შუქნიშნის კვანძები შეიცვლება მთლიანად და ეს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შუქნიშნები დამონტაჟდება, რომელიც 112-ან იქნება დაკავშირებული და ახალი სისტემის მეშვეობით მოხდება ნაკადების მართვა. Ასევე კუნძულები ჩდება, რომელიც ავტობუსებისთვის გამოყოფილი იქნება, რომ ქვეითებმა კომფორტულად შეძლონ მოცდის რეჟიმში ადგილის დაკავება. Დედაქალაქში რომ ტრანსპორტის გადაადგილების კუთხით პრობლემები, ამაზე დარგი სპეციალისტებიც საუბრობენ და მიაჩნიათ, რომ გამოსავალი მხოლოდ სატრანსპორტო რეფორმის სწრაფ დასრულებაში და ქვეითებისთვის უსაფრთხო გარემოს შექმნაშია. Reformele rațare, საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება, პარკინგის მოწყობა, იგივე საველოსიპედო ქსელების განვითარება, ეს მთლიანად კომპლექსში უნდა სწრაფად უნდა განვითარდეს უფრო, რადგანაც ყოველწლიურად ეს მოთხოვნა იზრდება, გადაადგილება იზრდება და ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მეტი კომფორტი შეუქმნათ იმ ადამიანებს, ვინც იყენებს საზოგადოებრივი ტრანსპორტს, ვინც მოკლე მანძილზე გადაადგილება სხვა საშუალებით და არ არის მაინც და მაინც დამოკიდებული ავტომობილზე. Ვიდრე თბილისში საავტომობილო მოძრაობა განიტვირთება, მოქალაქეებისთვის საცობი ყოველდღიურ რეალობად რჩება. Იმისთვის რომ მათ გზებზე არსებულ მდგომარეობაზე დეტალური ინფორმაცია ჰქონდეთ, მერია სიახლეს ნერგავს. Იმის შესახებ თუ სადაა საცობი ინფორმაცია, ლაივ რეჟიმში ტრანსპორტის და ურბანული განვითარების სააგენტოს Facebook გვერდზე განთავსდება. Სამომავლოდ კი ამ მიზნით სპეციალური აპლიკაციის შექმნაც იგეგმება.